გამოცდების ეროვნული ცენტრის კიდევ ერთი ყოფილი თანამშრომელი განათლების სამინისტროს მიერ სისტემაში არასწორად განხორციელებულ ცვლილებებზე ალაპარაკდა. საუბარია საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევებზე, რომლის შედეგებს სამინისტრო არ ახმაურებდა მოგვიანებით საერთაშორისო კვლევებზე საერთოდ უარი თქვა. რა სტატისტიკური მონაცემების დამალვას ცდილობდა სამინისტრო და რა წერია საქართველოს შესახებ საგანმანათლებლო კვლევების დასკვნაში? როგორც ირკვევა საერთაშორისო კვლევებმა, რომელიც საქართველოში მოსწავლეთა ზოგადი განათლების დონის გამოსავლენად ტარდებოდა, დაბალი შეფასებები აჩვენა. Ამ კვლევებით საქართველო მოსწავლეების მეცნიერული უნარების მიხედვით 74 ქვეყანას შორის 67 ადგილზეა, მათემატიკურ უნარებში 65-ზე. გამოცდების ეროვნული ცენტრის მოსწავლეთა საერთაშორისო შეფასების ყოფილი მენეჯერი ნათია მჟავანაძე ამბობს, რომ განათლების სამინისტროს სურვილი იყო ეს კვლევები საჯარო არ გამხდარიყო. მინისტრმა თქვა რამდენიმე რამ, ერთი ის იყო, რომ იგი არენდობა მეთოდოლოგიას. გარდა ამისა, იქ იყო გრამატიკაზე საუბარი, რომ ვითომ მიუღებელია ამ კვლევის ჩატარება, იმიტომ რომ არ შეიძლება ინგლისურის და ქართულის გრამატიკის ერთმანეთთან შედარება. ეს არის აბსურდი, იმიტომ რომ წაკითხულის გააზრება ძალიან შორს არის გრამატიკული გრამატიკის ცოდნის შეფასებისგან. ამ ონარიდი კვლევის შედეგებიდან, რომელსაც ნეტგაზეთი აქვეყნებს. საქართველოს საშუალო ქულა იგივეა, რაც კატარის, პერუსა და პანამის. მოსწავლეებში მხოლოდ 38% აღმოაჩნდა პროდუქტიული და ეფექტური მოღვაწეობისთვის საჭირო მინიმუმი ან მაღალი კითხვის უნარები. მოსწავლეების უდიდეს ნაწილს მინიმუმზე დაბალი მაჩვენებელი აქვს. პირველ დროზე ჩატარდა, აღმოჩნდა, რომ გერმანია, პოლონეთი და რიგი ქვეყნები აჩვენებდნენ საშინელ შედეგს. მათთვის ეს იყო აბსოლუტური შოკი, იმიტომ რომ მეგონათ, რომ მათი განათლების სისტემა უზრუნველყოფდა მოსწავლეებს ხარისხიანი განათლებით. თუმცა ეს ქვეყნები მოიქცნენ ცივილურად, ეს შედეგები გაითვალისწინეს. საქართველომ კი კვლევის შედეგების გამოქვეყნების შემდეგ მასში მონაწილეობაზე უარი თქვა. ჩვენ გადავდივართ შიდა შეფასებებზე და შიდა ჩვენ ვართ სამინისტროს ქვეყანა, ესეთი როგორც გერმანია, საფრანგეთი და შემდეგ და ჩვენი შეფასებები დავიწყებთ ამის გამოცხადებას. დღეს საქართველოში არც ერთი საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევა აღარ ტარდება. ტარდება შიდა კვლევები, რომელთა შედეგებიდან მხოლოდ ის არის ცნობილი, რომ პირველ კლასელთა 75% სწავლის დონე მაღალია. თუმცა, როგორც გამოცდების ეროვნული ცენტრის სპეციალისტები ამბობენ, მათ არ მისცეს უფლება კვლევის ჩატარების მეთოდს გასცნობოდნენ.